არს დავით ზურაბიშვილს გამარჯობა. მოგესალმებით. დიდი მადლობა გადაცემაში თუმრობისთვის. დღეს თქვენ განაცხადეთ, რომ არჩევნებში მიიღებთ მარტო მონაწილეობას. რატომ მიიღეთ ასეთი გადაწყვეტილება? ახლა რამდენიმე ფაქტორია, თავარი ალბათ აქ მიზეზი არის ის, რომ ცოტა ბუნებრივია, რომ ეხლა ყველაფრით რო იყო ყოფილი მიმდინარე პროცესებით და ყველანაირად იდეალურ სიტუაციაში, რა თქმა უნდა, ყველანი ვარჩევდით ისევ, როგორც აქამდე მოვედით, ისევე გაგვიგრძელებინ. არის რაღაცა, მაგრამ ეს კოალიცია, არა, ეგრეთ გეუბნებით, ეს კოალიცია შეიქმნა თავის ძოზე გარკვეული სპეციფიური ვითარებაში. ის იყო კოალიცია წინააღმდეგ, ანუ სააკაშვილის წინააღმდეგ, ბიძინა ივანიშვილის ლიდერობით. და თავარი მიზანი იყო უფრო მეტად სააკაშვილის ხელისუფლების ჩამოცილება და შემდგომი 4 წლის მართველობის მანძილზე ასე გარდამავალი პერიოდივით იყო. ახლა მოდის დრო, როდესაც რეალურად მრავალპარტიულ პოლიტიკას უნდა გადავიდეთ, რაც ყოველთვის იყო ჩვენი მიზანი. ჩვენ ამას წინათ, მე ამას წინათ გერმანიაში ვიმყოფებოდი, სადაც იქ მეგობარი, ჩვენი მეგობარი ლიბერალ პარტია საარჩევნო კამპანიას ატარებდა. და სხვადასხვაგვარად ეს გერმანელ ლიბერალებს დაემართათ ასეთი რაღაცა, რომ ძალიან დიდხანს რო ვიღუნენ ხელისუფლებაში თავის დროზე. ამით მათ პრაქტიკულად შეუწყდათ და საკუთარ ამორჩეველთან კონტაქტი და დაკარგეს ბევრი ხმები და ეხლა საკმაოდ ძვირ მდგომარეობაში არიან უკვე. იმიტომ რომ მთლიანად მოხდა მათი იდენტიფიცირება ძველ, აი იმ ქრისტიან დემოკრატიულ პარტიასთან და ხელისუფლებასთან და ნუ ამორჩეველებას ხო არა? კოალიციაში გაჩერება მავნებელია პარტიისთვის. არა, ეს არ არის მავნებელი იმ შემთხვევაში, თუ ეს კოალიცია იქნება კოალიციური შეთანხმების საფუძველზე, როდესაც ძალიან მკაფიოდ არის გაწერილი შენ რა უფლებამოსილებები გაქვს, შენ რა არა. თუმცა აქაც კი ძალიან ხანგრძლივად თუ იყავი და შენ თუ შენი სახე არა ჩვენე და შენ თუ შენი ღირებულებები, შენი ამორჩეველი ვინც არის, აი მათ ინტერესების გამოხატველი არ ხარ, იქაც ითქვიფები. ხო, მაგრამ აქამდე ხარზე მიდიოდით ერთად, აქამ არ იყო საუბარი იმაზე, რომ შეიძლება კოალიცია. კოალიციის დაშლაზე არც ახლა არ არის. კოალიციის დაშლაზე ჩვენ არც ახლა არ ვლაპარაკობთ, ჩვენ ხო, მაგრამ წინა საარჩევნო ხო იშლება. ნუ ხო, თუნდაც გამოცხადდება ოფიციალურად არჩევნები, ბუნებრივია, მაშინ ყველა ცალკეები არის. ანუ აი მიზეზი რა გახდა ასეთი რადიკალური გადაწყვეტილება? ხო და არ არის რადიკალური გადაწყვეტილება ეკნებოდა, რომ ჩვენ გამოსულიყავით ახლა. უმრავლესობას დაგვეტოვებია გადამდგარი ყო მინისტრები და დაუპირისპირებოდით ხელისუფლებას წვავით. ეს ეკნებოდა რადიკალური. ჩვენ არ მიგვაჩნია, რომ ეს რადიკალური გადაწყვეტილება. ჩვენ ფიქრობთ, რომ უნდა წავიდეთ მარტო, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ჩვენი ხედვები, ჩვენ გვაქვს კრიტიკული შენიშვნები, ბუნებრივია ქართული ოცნების პოლიტიკის მიმართაც, გვაქვს რაღაცეები, რაც ამ სამ წელიწად ნახევარში ერთად გავაკეთეთ და რაზედაც შეგვიძლია ვთქვათ, რომ კარგად გავაკეთეთ და ვიმუშავეთ ნამდვილად, გვაქვს ისეთი რაღაცეები, რაზედაც არა ვართ კმაყოფილები, ადრეც იყო რაღაც უთანხმოება, პატარა დავაზავისავზე, ანუ რაზე არის ეს უთანხმოება, რიდი ხართ უკმაყოფილოები? ახლა მოდით რა იცით, ასე ვთქვათ, ჯერჯერობით ეს გადაწყვეტილება, როდესაც ვიღებია, ჩვენ ასაწყობი გვაქვს საარჩევნო სტრატეგია. გარკვეულწილად უკმაყოფილო ვართ იმითი და ჩვენი კრიტიკული პათოსი ძირითადად ქართული ოცნების მიმართ არის ის, რომ ეს პარტია არის ჯერჯერობით, აი როგორ გითხრათ, ვერ ჩამოყალიბდა ამდენი ხნის განმავლობაში. იქ არის პრაქტიკულად ორი, ახლა ბუდაში ხო, ორი რუსეთი, რაღაცა რისის მე არ ჯერა მართალი გითხრა და რაღაც ასეთი, მაგრამ აი არის ორი ოცნება. ორი ოცნება. ერთი მაგალითად ეს არის დაანონსებული ლიდერი კვირიკაშვილი, გიორგი კვირიკაშვილი, რომელიც ახლა ჩვენთვის არის აბსოლუტურად მისაღები პერსონა და მას თან პარტნიორობის პრობლემები არ არის, მაგრამ იგივე ქართული ოცნების ეგიდით ძალიან ხშირად გამოდიან ადამიანები და ახმოვანებენ და ზოგჯერ საკმაოდ არც თუ ისე მცირე რაოდენობით ხარდამჭერი ყავთ მაგალითად იგივე სოციალურ ქსელებში და აქტივისტებშიც, რომლებიც აბსოლუტურად მიუღებელი ჩვენთვის ხალხისთვის. კი, აქამდეც იყო, მაგრამ ჩვენ არაერთხელ დავშვით საკითხი 1914 წელი კარგად იყოს. 2014 წლის თვითმართველობის არჩევნების შემდეგ ჩვენ გამოვაქვეყნეთ ღია წერილი, ჩვენ მიმართეთ თანაკოალიციელ პარტნიორებს, რომ შევჯერებულიყავით. ماشي გამოცხადეთ რომ ამოიწურა არა თითქოს შეჯერდით მინისტრები და ერთი მინისტრი დაამატეს ხელისუფლებაში მაგრამ თავდაცვის სამინისტრის კონკრეტული ჩაგაბარეს თქვენ და ასე შემდეგ მინდა გაგახსენოთ ის წერილი რაზე იყო იქ ლაპარაკი და ორი მინისტრი დაამატეს რაღაც რა მე გაგახსენებთ იმ წერილს ასეც იყო რაც ღიად გამოქვეყნდა და იქ იყო ლაპარაკი რომ უნდა შედგეს ან ეგრეთ წოდებული ევროპული კოალიცია, როდესაც უკვე ჩვენ ძალიან კაფეოთ თავდებით რაღაც ღირებულებებზე, რაღაც მიმართულებებზე, რაღაც გეგმაზე, კაფეოდი წერება ყველა წილი პასუხისგებლობა კოალიციის ყველა სუბიექტის და შემდგომი გეგმებოდა მიყვებით ამას. ეს იყო ამაზე. თუ ეს ასე არ არის, არ მოხდა? არ მოხდა, რა თქმა უნდა.
არ მოხდა. არაერთხელ დავსვით ეს. მაგრამ ეს პრობლემა გასაგებია, მაგრამ საბოლოო ჯამში რომ დაიწყეს ეს მრეწველებმა თოფაძე მე რეაყვა მეჭიაური სხვები, რომ უს მოუწოდებდნენ რომ აი თუ რაიმეს თავი აქვს თალკი გავიდნენ არჩენებზე, ისე გამოშავთ თითქოს მათ აგაგდეს თქვენ. არა, არა, შენ ხიდაშელი ამბობდა რომ ჩვენ ნერვები არ გვიღალატებსო. Да, ყველაზე მანამდე ამბობდა უსუფაშვილი რომ ჩვენ ყველაზე ბოლოები დავტოვებთ კოალიციასო. არა, ეს არ ყოფილა ფიცი და მткиცი რომ კიდა თუ არა ჩვენ მთელი ცხოვრება კოალიციაში უნდა იყოს და ასეთი არ ყოფილა. მე შემიძლია ჩემი ნათქვამი მოგიყვანოთ, არაერთხელ შეგიძლიათ ნახოთ ჩემი ამოსლები და თქვენთანაც მიყვარს ეს არაერთხელ. არა, უსუფაშვილი მე ეს თქვა ერთხელ, ერთხელ თქვა რომ ძალიან კონკრეტულ კონტექსში თუ ეხა რაღაცა ეს არის და მომენტია ჩვენ არ ვაფ ჩვენ ეხა წერ დაგვიტოვები, ჩვენ ახლა კოალიცია არ დაგვიტოვები. ჩვენ ვთქვით რომ გავალთ არჩევნებში ცალკე და მანამდე ის ვალდებულებები რაც ჩვენ გვაქვს ჩვენ მზად ვართ ამ ვალდებულებების შესასრულებლად. მათ შორის საგარეო კოალიციიდან უბრალოდ არჩევნებზე ცალკე გასვლა ეს იძულებული თინაბიჯი იყო თქვენ მხრიდან. არჩევნებზე ცალკე გასვლა არ შეიძლება იყოს არც იძულებითი ასე ბაობლობით. ეს არის ჩვენი არჩევანი, ეს არის ჩვენი დღის წესრიგი. ჩვენ გადავწყვიტეთ რომ ასე ჯობია ჩვენთვისაც, ქვეყნისთვისაც და საერთოდ ჯობია. იმიტომ რომ რაღაცნაირად ჩვენ ვფიქრობთ რომ ის პროცესები რაც გვინდა რომ ქვეყანაში წავიდეთ ასე უფრო შეგუწყობთ ხელს ვიდრე კოალიციაში ყოფნით. კოალიციაში ყოფნით ჩვენ როგორც გითხარით ერთის ხრივ დავდეგეთ უკვე იმის წინაშე რომ უკვე ძალიან გავიდავნეთ ოცნებაში და მე მაგალითად ჩემზეა გითხრათ ჩემი პრაქტიკიდან რომ საბურთალოს მაჟორიტარი ვარ თვითმართველობის და საკრებულოს წევრი და როდესაც მოდიან ჩემთან თქვა და ამორჩევლებს შეხვედრა მაქვს ძალიან ხშირად თორსა უნდათ რაღაცა აი პოლიტიკური ლოიალობა დამიდასტურონ რომ აი მე თქვენი მომხრე ვარ. იმას კი არ მეუნებია რომ რესპუბლიკური პარტია და რაღაც ძირითადად მეუნებია რომ მე ოცნების მომხრე ვარ. ამიტომ რომ მეც მათ თვალში ვარ ოცნება. ანუ ეს მნიშვნელობა ასეც არის ბუნებრივია მესმის ასეთი რაღაც. ეს ერთი მომენტი იყო. კიდევ იყო რაღაც პროცესები რაც ჩვენ ვფიქრობთ რომ არ ვიდის მაინც და მაინც სწორად აი რა ხოცა უცხოელებში გაჩნდა ასეთ შეფასებები რომ აი რესპუბლიკები რომ წავიდნენ კი კარგია მაგრამ აი მეჭიაურის და ვიღაცების ხელით რომ აიძულა წასვლა ბენზინა აი ეს არავის ხელით რამდენად ნორმალური არა არავის ხელით ჩვენ არავინ არ გვაიძულა მეჭიაურის პატონი მეჭიაურის და პატონი თობაძის და მათი ასე ვთქვა თავარი კრიტიკა თქვენ ძირითადად გახსოვთ ალბათ მიმართული იყო რომ თინახი დაშილის წინააღმდეგ საინტერესო პროკურატურის დასკვნის მერე ისინი რას იტყვიან, მაგრამ ძირითადად იყო და იყო მათი ლამის გადადგომის მოთხოვნა მისი, რაც რა თქმა უნდა ჩვენ არ ვაპირებთ. ჩვენ არ ვაპირებთ, თქვათ, როდესაც ამბობთ. თინაზე ერთი იყო გოგის განცხადება, მაგრამ მეჭიაურის სხვები ამბობდნენ, რომ მაგალითად მეჭიაურა მოყვაც თავის ცნობილი ანეკდოტი, ხარი ხნავდა და ბუზი დააჯდა რქებზე, სადაც ხარი იყო ბიზინა და თქვენ ბუზი. ხარია და ბუზი და თვითონ ისეთი მაგას ვნახავთ ახლა, მაგრამ ესეთი შედარებები იყო, რომ ანუ გიახუხაშვილი ამბობდა მაგალითად, რომ პარაზიტირებენ ბიზნე ივანიშვილის ხრებზეო და სადანო ესეთ მოწოდებები იყო რომ არის თავი მაგრამ ჩვენ სხვა რას ლაპარაკობთ ჩვენ არავითარ მნიშვნელობა არ აქვს ჩვენ მნიშვნელობა აქვს ჩვენ რას გადავწყვეტთ და ჩვენ როგორ ჩავთვლით საჭირო და ჩვენ ჩავთვლით ასე საჭიროთ ჩვენ ასე იმიტომ არ ჩაგვითვლია რომ ვიღაც ამას ლაპარაკობთ ასე ეხლა მე მგონი საქართველოს პოლიტიკური ძალა არ იყო ვისაც არ უნდოდა ჩვენი წამოსვლა კოალიციიდან და კოალიციის მომხრეებს და მის ბევრს უნდოდა იმიტომ რომ ამით ფიქრობდნენ რომ რააცა თავი თვითონ დაიკავებდნენ ადგილს ვიღაცას ფიქრობდა რომ კარგი იქნება წამოვლე რომ ხელისუფლებას დავაზუსტებთ მოკლედ მეურის კონდა ეს თქოს თამაყალობაზეც ხო ითამაშეთ ამ განცხადებებით რომ აი ეს თავი აქვს რესპუბლიკას რას კი აღარ ის თავი მას სამაშო ბაღი ხო არ არის არა ეხა ვიღაც რაღაც ლაპარაკზე ავარდე ეხლა ეს რა თქმა უნდა ასე არ არის ჩვენ ძალიან სერიოზულად გავაანალიზეთ შექმნილი ვითარება დიდი ხანია ამაზე ლაპარაკი გვაქვს დიდი ხანია ჩვენ გვაქვს და შეგვიძლია აი ვიცი ხა ღია წერილებიც ქონდა ქონდა ამაზე არაერთი გამონათქვეები და არის კიდევ რაც არ გამჟღავნებულა და არ თქმულა მაგრამ უამრავი რაღაცა თვითონ პოლიცაბჭოს ხლებზე თვითონ შიგნით ასე ვთქვათ შიდა მიმოწერაშით ჩვენ ძალიან ხშირად ვაყენებდით იმაზე რომ რგვა რაღაცა შეთანხმებასავით შედგეს კოალიციის სუბიექტებს შორის ერთის ხრივ შედგეს შეთანხმება თემებზე რა თემებზეა როგორ მივდივართ რა ასე ვთქვათ დღის წესრიგი წარუდგებით ამორჩეველთან ერთად თუ ერთად მივდივართ და არაერთხელ ქონდა გაფრთხილება რომ თუ ეს ასე არ იქნება თუ ვერ შევთანხმდებით და ვერ შევჯერდებით და ვერ ჩამოყალიბდებით ასე ერთად ბუნებრივია მაშინ ჩვენ მოვნახავთ ჩვენ გზას ჩვენ თქვენ თუ გადახედავთ ჩვენ გამონათქვამებს ჩვენი პარტიის წევრებისას და პარტიის ლიდერებისას ყველგან არის ხაზგასმა ეს პრიორიტეტი იყო კოალიციაში ამ ურთიერთობის მოგვარება მაგრამ ეს არ ნიშნავს პრიორიტეტი როცა არის რომ თუ არ გამოვა ის ეს პრიორიტეტულია ნუ ახლა მაინც და მაინც დარჩე ხა გავიმეორე ბატონო და რა შეიცვალა მას მერე რაც თქვათ ქართული ოცნების გადაწყვეტილებით თქვენ თავრობაში დაგაწინაურეს ასე ვთქვათ და ერთი პორტფელის მაგალითად ჩაგაბარეს ორი პორტფელი. ჩვენ შეიძლება ამის მერე რა შეიძლება ყავით ამაში ზუსტად ამაში საქმე პრობლემა
ერთ-ერთი მთავარი, რაზეც ჩვენ ყოველთვის დაფიქრებით, არის ის, რომ ჩვენ ხშირად გვდებდნენ ბრალს და ავიციებდნენ სამართლიანად თუ სამართლოდ. იყო ლაპარაკი, რომ ჩვენ ჩვენი პოლიტიკური წონის, რეალური პოლიტიკური წონის შეუსაბამო ძალაუფლება გვაქვს. ანუ ის თანამდებობები, რაც გვიკავია, ეს არ შეესაბამება იმ პოლიტიკურ წონას, რაც რესპუბლიკურ პარტიას აქვს ხალხის მხარდაჭერის თვალსაზრისით. ხა მე არ შევალების განხილვაში ეს რამდენად სწორია, რამდენადა, როდესაც ისეთ სპეციფიურ კოალიციაში ხარ, როგორიც ეს იყო, მაგრამ შემიძლია თქვა მეორე შეუსაბამობაზე. მეორე შეუსაბამობა არის და იყო ის, რომ ჩვენ ნამდვილად ბევრად ნაკლები ძალაუფლება გვქონდა იმ კონტექსში, რა კონტექსში ჩვენ გვყავს აი ესეთი თანამდებობები. ანუ იმ მინისტრების და იმ თანამდებობების შესაბამისობით, თანამდებობიდან გამომდინარე, ჩვენ გვაქვს ბევრად ნაკლები. ჩვენ წესით უნდა გვქონოდა მეტი. და რატომ? იმიტომ რომ არ იმართება ქვეყანას სწორად. აი ეს არის მთელი პრობლემა, არის პრობლემები ქვეყნის მართვაში. არ არის ბიზნესა აქ, არა, მარტო ბიზნესი არ, აქ არის სხვა ბევრი მომენტები. არ არის ბიზნესი შეიძლება ყველაზე ნაკლები პრობლემა იყოს თავისთავად. იმიტომ რომ ბიზნესი უმანიშვნელს არანაირი ინსტიტუციური ბერკეტი არ აქვს, გარდა პიროვნული, ასე ვთქვათ, ფაქტორისა, თავის პიროვნებისა. არაბიდან ინსტიტუციური ბერკეტი არ აქვს, რომ რაბიზის ზემოქმედება იქონიოს პასუხისგებლობა, ამიტომ ყოველთვის მას ეკისრება იმ ადამიანს, ვისაც ეს ბერკეტი აქვს. ბიზნესს არ ყავს რაღაც სიკვდილის ესკადრონები, არ ყავს ჯარი თავისი, არაფორმალური ჯარი ან ბანდა რაღაცა. არაბინ არ ყავს, არის ერთი კაცი. მაგრამ არაფორმალური მართველობა არის. აი ეს არაფორმალური მართველობაზე თუ ვილაპარაკებთ, რა თქმა უნდა, ასეთი ელემენტები ენტო ბიზნა ივანიშვილი არის ფაქტობრივი ლიდერი დღეს ქართული ოცნების. ეხა ეს ასია. ეს ასია, ეს არ არის პრობლემა მთავარი. ბევრია კიდე სხვა პრობლემები, უამრავი, მაგალითად, ჩვენ ვერ შევძელით და აგერეს ოდერების შემთხვევაც დაადასტურა კიდე ვერ შევიხოთ, ძალიან ბევრი ვიბრძოლეთ იგივე მოსვენების კანონზე, იგივე ამ ოდერების კანონზე, მაგალითად ძალიან ბევრი, რომ მაგალითად იგივე უშიშროების სტრუქტურების მონაწილეობა სამოქალაქო და ქვეყნის მართვის პროცესებში ბოლომდე ამოგვეცირკა. რაც იყო მახინჯესი პრაქტიკა განმოცემული წინა ხელისუფლებებისგან და განსაკუთრებით სააკაშვილის ხელისუფლებიდან. ეს ჯერჯერობით კიდევ ეს რეციდივი გვაქვს, რაც ცუდია ძალიან. და ვერ ხედავთ ასეთ კაფიოდ გამოხატულ, ჩამოყალიბებულ, გაწერილ გეგმას, ეს როგორ გადავიყვანოთ? როგორ ჩვენ ვერ შევძელით თვითმართველობის რეფორმის ბოლომდე მიყვანა, მაგალითად. რა ჩვენ გვინდოდა, ჩვენ ფიქრობთ, რომ ბოლომდე ამის საყვანი გაჩერდა თავის ადგილას და აი სწორედ ეს არის. იმის ნაცვლად თვითმართველობებს და ლეგიტიმურ სტრუქტურებს კონდეს დიდი ძალაუფლება და მაშინ ვერანაირი არაფორმალური ლიდერი ვერ იქნება, უბრალოდ თუ ეს ასე თუ ამ სტრუქტურასაც ყოფ. არამედ ჩვენ კიდევ კლავ რაღაცნაირად ვართ, აი როგორ გითხრათ, ინერციით მოვდივართ იმ სისტემიდან, რომელიც იყო წინა ხელისუფლების დროს, ოღონდ რუ იმ ავტორიტარიზმის და იმ წრეხის გარეშე, რაც იყო იმ დროს. ანუ რაღაცა აი ასეთი მასი ვარ და ასეთი ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს არ შეიძლება დიდხანს გასტაროს, საჭიროა სერიოზული ინსტიტუციური რეფორმა. გასაგებია თქვენ რა მესიჯებით გახვალთ არჩევნებზე, მაგრამ მანამდე მინდა, ნუ ძირითადად გასაგებია, მანამდე მინდა კითხოთ, ხო არ იყო აქ რაღაც კოტებზე საუბარი? გაჩნდა ასეთი ინფორმაციაც, რომ კოტებზე ვერ შეთანხმდნენ, თანამდებობებზე ვერ შეთანხმდნენ, მომავალ პარლამენტზე არ, მომავალ პარლამენტზე არ. სიები ბევრია, ზოგი იძახის, რომ ვიღაცაებმა გაგვაბრაზეს და ავარდით და წამოვედით, ზოგი იძახის, რომ რაღაცა კადრების დაგვაშანდაჟე, ზოგი იძახის. მოკლედ ძალიან ბევრი წინააღმდეგობრივი ვერსია, არც ერთი არ არის სიმართლე. იმიტომ რომ რას ნიშნავს კადრების თემასაც უცნაურად დაემ? არა, კადრების თემას არაფერი და კადრების პირიქით ისე ითხოვდნენ, რომ თანამდებობიდან უნდა არავინ ჩვენგან თანამდებობიდან არ წასულა. ამიტომ აქ პირიქით ხედავთ, სწორედ ჩვენ ესეც არა, ჩვენ და არ გადავდგარულა, ჩვენ პირდაპირ განაცხადეთ ეს პარტიის თავმჯდომარე პირდაპირ განაცხადა ქვია თავის გაცხადებაში, რომ ჩვენ არ ვაპირებთ რაღაც ვიდეო შანტაჟისტების და რაღაცა სტალინელების მოთხოვნებით, რომ ხო ამან მე ნაციონალიზებას მისცა საფუძველი თქვა, რომ აი სწორედ ის გამო იშლება კოალიცია. არა, ვიდეო შანტაჟისტები რაი ვიდეოებზე ეწერა, ტიტრები იყო გამოტანილი, რომ აი ესე ეს ხალხი წავიდეს და მოცილდეს და ესე იგი აშკარა მთელი ამ ვიდეო ასე ვთქვათ იმ ფარულ ჩანაწერებში ტიტრებში ძირითადად იყო მიმართული სწორედ პროდასაულური და რაღაცა ინტეგრაციის მომხრე ძალების და პირველ რიგში რესპუბლიკური პარტიის წინააღმდეგაც. ერთ-ერთი ხო და ესე გამოვიდა, რომ თითქოს აი თქვენ დაათახვით ამ შანტაჟს. არა, ჩვენ არ პირიქით, ყოი გაიწერა კოალიციიდან წაიდეგეთ, რომ წაი პოლიტიკიდან გადადეგეთ თანამდებობიდან. ჩვენ თანამდებობიდან არ გადავდგარვართ, არც ვაპირებთ, ოდესაც ფიქრობ ლადო სადღობელაშვილიდან დაწყებული, კარასინით დამთავრებული ყველა ეთხოს თინახიდაშელის გადადგომას, არ უნდა გადადგება ამ შემთხვევაში. ну задро бригаде ави ვიღა არ ეთქოს მოკლედ ის ისეთი ხალხი ეთქოს რომ რა თქმა უნდა ჩვენ არ ვაპირებთ მათ მოთხოვნას აუყვეთ და მათ შანდაშს აუყვეთ არავითარ შემთხვევაში მაგრამ
არჩევნებში რო ცალკე მონაწილეობთ, ჩვენ მზადოთ ჩვენი წილი პასუხისგებლობა ხელისუფლებისა რაც იყო არჩევნებამდე ის მივიტანოთ. დანარჩენი როგორ განვითარდება? მარტო ჩვენზეც არ არის დამოკიდებული. ივანიშვილზე საუბრობდით ჩვენ და აინტერესებს ივანიშვილს რა პოზიცია ჰქონდა ამ თემასთან დაკავშირებით. არ ვიცი რა პოზიცია ჰქონდა. კონსულტაციები. ქართული ოცნების პოზიციას თქვენ ხედავთ, ქართულ ოცნებას. დასულიყვნენ თქვა, რეპუბლიკელ ჯამაზე იყო საუბარი. ქართულ ოცნებამ თვითონ განაცხადა კვირიკაშვილმა, განაცხადა დღეს გიორგი კვირიკაშვილმა, რომ ქართული ოცნება ცალკე აპირებს არჩევნებში გასვლის დარჩენის ისევ. ანუ პრაქტიკულად გამოდის, რომ ხა კოალიციურ იმ ტიპის კოალიციურ რეჟიმში არჩევნებში არ წარდგება არც ქართული ოცნება და არც არავინ. ეს პრინციპში ფიქრობ, რომ არის სწორი ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ თუ ასე ვივდივართ, ანუ მარტივად რო თქვათ ივანიშვილს, თუ თქვენ ამბობთ რომ ივანიშვილმა არ გაიძულა წასვლა, არც კალთები დაუხევია თქვენთვის, რომ დარჩენილა ხო? არ ვიცი, ახლა მე მგონი ასე იყო, რა ვიცი, აბა რატო ან რატო უნდა ეძულებინა, რატო უნდა დაეხია კალთები, ეს ჩვენი გადაწყვეტილება, როგორც გითხრა, ჩვენ ჩავთვალეთ ასე საჭიროდ. ახლა რომ გინდა თუ არა დარჩით, ეს არასერიოზული იქნებოდა, რომ გინდა თუ არა დარჩით, ან გინდა თუ არა მომცილდით, ორივე იქნებოდა არასერიოზული გადაწყვეტილება, იმიტომ რომ პოლიტიკაში ასე არ ხდება, პოლიტიკაში ხდება ისე, რომ ხო, მაგრამ ხო, ხომ ხო, სოციალურ ქსელებში თქვენ აქტიური ხართ და ადევე თვალყურს და ყველა ერთნაირად ერთ მესიჯამდე მიდის, რომ ბიძინა მოიშორა რესპები. აკამენი ხა არა, ყველა ამას ვერ ყველა ამას არ ამბობს ნამდვილად, ეს ძირითადად ნუ ნაციონალური მოძრაობიდან გასაგებია, ნაციონალური მოძრაობას თავისი ჩამოყალიბებული შეხედულება აქვს, ბიძინა ევაჟიშვილი არის რაღაც რუსეთის აგენტი, რომელიც მუშაობს იმაზე, რომ ქვეყანაში ატრიოს რუსეთში. ამდენი ხანია ეს მათ თავიდანვე ეს მესიჯი ჰქონდა და დღესაც ამ ხალხს აგრძელებენ და ცდილობენ ყველაფერი ამ კონტექსში თქვენ ეს გასაგებია. ნუ არის კიდე რაღაცა სხვა შეხედულების ქონი ადამიანები. აცი როგორ იქნება, ერთ-ერთი მთავარი კითხვა გაჩნდა ასე, აცი როგორ იქნება, მაგალითად დავით ბაქრაძე მეკითხა, რომ ნახევარი ოპოზიციაში ან ნახევარი მთავრობაში ეს როგორი კოალიცია იქნება? ანუ საბოლოო ჯამში რა ხდება? ანუ ყველი მინისტრები რჩებიან თანამდებობებზე, პარლამენტის თავმჯდომარე რჩება თანამდებობაზე, ასაგებია არჩევნებამდე ამბობთ რომ რჩებით, მაგრამ არჩევნებამდე უნდა დაიწყოს წინასაარჩევნო კამპანია. და საარჩევნო კამპანიაზე თქვენი კონკურენტები და აკრიტიკოს სხვა ხელისუფლება. ეს როგორ მოხდება? ქალაქის მინისტრი გამოვიდა პრემიერ-მინისტრის გააკრიტიკოს თუ როგორ იქნება? არა, არა, არჩევნების წინასაარჩევნო კამპანიის დროს ცხადია არა ხარ თანამდებობაზე. ხა მაგაზე არა. და რამდენი თვით ადრე არა ხარ თანამდებობაზე? არა, როცა ოფიციალურად ცხადდება. ეს არის მაქსიმუმი. არა, შეიძლება მანამდეც მოხდეს. მე მაგას არ ჩვენ მაგას არ გამოგვირიცხია. ჩვენ თვითონ არ მიწავართ თანამდებობიდან კოალიციას არ. არა, ბატონო, ჩვენ თვითონ არ ტოვებთ თანამდებობებს, არ ტოვებთ კოალიციას. და შემდგომში დღეს ასეა, დღეს დღევანდელი ვითარება, შემდგომში როგორ განვითარდება მოვლენები, ეს ერთი სხვა იქნება ჩვენ დღეს ასეკიდან გაობდერა, რა ჩვენ მივიღებთ ამ გადაწყვეტილებას, ან პრემიერ-მინისტრმა შეიძლება მიიღოს გადაწყვეტილება, იმაზეც ბევრი რამეა დამოკიდებული, თვითონ ქართული ოცნება როგორ ჩამოყალიბდება, იქნება ეს მარტივად რო თქვა, კვირიკაშვილის ქართული ოცნება თუ სხვა რაღაც პიროვნებების არ მინდა გვარების დასახელება კონკრეტულად იმათი ქართული ოცნება, ანუ როგორ წავა სიტუაცია იმასაც გააჩნია, თორე შეიძლება ადრეც მოხდეს, შეიძლება უფრო გვიან მოხდეს, მაგრამ როდესაც საარჩევნო კამპანია ოფიციალურად გამოცხადდება და ის ხალხი, ვინც ახლა შეიძლება აღმასრულებელ ხელისუფლებაშია, მოუწევს მას საარჩევნო კამპანიაში მონაწილეობა, ბუნებრივია ის არ იქნება, მაშინ არც აქვს უფლება ჩვენი კანონით. თუ ხარ მინისტრი, მაშინ უნდა გადადგე და ისე მიიღო საარჩევნო კამპანიაში მონაწილეობა. ეს ასე მოხდება, რა თქმა უნდა, თუ ან მაშინ არ უნდა იყო პარტიის წევრი, არ უნდა მიიღო მონაწილეობა საარჩევნო კამპანიაში. არა, მე როგორც ვიცი, კანონით უბრალოდ არ უნდა გამოიყენო რაღაც რესურსები, თორემ გადადგომას არ თუ იყრიკენს კი, მაგრამ თუ კენს არ იყრიკენს. ხო, როცა კენს იყრიკენს, ხა ჩვენ როგორ გქონიათ. ხა ჩვენ ეს ასე იქნება, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეს ჩვენი პარტიის წევრები, რა თქმა უნდა, მიიღებენ საარჩევნო კამპანიაში მონაწილეობას. და ვინც მიიღებს საარჩევნო კამპანიაში, რა თქმა უნდა, ორი თვით ადრე უნდა ველოდოთ დახვით გამოდგომას. არა, მე ვერ ვიტყვი, ორი თვით ადრე იქნება ეს, სამი თვით ადრე იქნება, ოთხი თვით ადრე, ძალიან ბევრი რამ დამოკიდებულია იმ პროცესზე, რა პროცესები წვიდის, როგორ განვითარდება. შეიძლება ასე იყოს, შეიძლება ეს არის მაქსიმუმი, რომ სანამ არ მოუწურავთ თლიანად წინასაარჩევნო პერიოდს და ეს არის შეიძლება ითქვას, მთელი ევროპა ასე ცხოვრობს დღეს, ანუ არიან პარტიები შეიძლება კოალიციაში მთავრობაში, მაგრამ როდესაც დგება საარჩევნო, მანამდე მიყავთ თავიანთი საქმე ბოლომდე და მერე შეიძლება ძანაც ერთმანეთს ოპონენტები იყვნენ. ანუ მაგრამ მანამდე ისინი პოზიციონირებენ და განსხვავებული რაღაც მომენტებით, როცა არჩევნები ახლოვდება. ეს პატარა უხერხულობა ყოველთვის არის, მაგრამ
ახლა დემოკრატია მასე იცის როგორც იყვია, ხო ნერა დარხდეთ. ხო, ნუ უჩვეულო სიტუაცია, ჩვენთვის არ არის ესეთი ჯერ მომხდარა, რომ მთავრობაშიც არიან და თან მერე იქნებიან ოპონენტები. არა, ჩვენ არ ვიცით რა გული იქნებით რანაირად, ეს გამოაჩენს როგორც გეთარით პროცესს. ჩვენ რა თქმა უნდა ვიქნებით გარკვეულწილად ოპონენტები. ხო, აქ იყო თქვენს განცხადებაში, რომ სამ რადიკალური ოპოზიცია ასე თქვა. ჩვენ შემდგომი მოქმედები თქვენს განცხადებებში იყო, ანუ შენ მოქმედებები დამოკიდებული იქნება პარტია ქართულ ოცნებებში დაანონსებულ განახლებაზეც. ეს რას ნიშნავს, როგორ უნდა გავიგოთ, ანუ შემდგომში თანამშრომლ თუ არა ეს იმაზე იქნება დამოკიდებული. ანუ მომავალში კოალიცია შეკრავ თუ არა პარლამენტში, ესეც იმაზე იქნება დამოკიდებული, ვინ ეყოლება ქართულში. ჩვენ ისთან შეყურათვისთან არა, ბევრ რამეზეა ფაქტორი ეს დამოკიდებული, ჩვენი ფაქტორი არის იმ ფაქტორზე დამოკიდებული, ვინ რა წილით იქნება წარმოდგენილი. ჩვენ ფიქრობთ დაახლოებით 5-6 სუბიექტი ნამდვილად იქნება იმ პარლამენტში. მათ შორის ვიგვაჩნია რომ ჩვენც ვიქნებით და შევძლებთ რომ ვიყოთ ერთ-ერთი სუბიექტი. და იქ ვინ როგორ გადალაგდება, როგორ გადმოლაგდება, ეს ახლა წინასწარ ამაზე შეუძლებელია. თქვა სიტყვაზე ვამბობ, თუ ეს ცოტა რთული წარმოსადგენია, მაგრამ ერთმა პარტიამ, რომელიმე თუ დააგროვა იმდენი დეპუტატი მანდატი თუ აქვს, რომ მარტო შეუძლია მთავრობის ფორმირება, რა თქმა უნდა, სექტარ შეიყვანს არავის თავისთან. ხო, ანუ ქართულ ოცნებას აიღო პროლესო მას კოალიცია. თუ ქართულ ოცნებას აქ იმდენი მანდატი რომ არ ჭირდება არავის დახმარება, თქვათ, გარჩევით ოპოზიციაში. машин უნებრივია ხარ ოპოზიციაში машин თავისთავად ასე ხდება თუ ვერ აღმოვებს იმდეს და ჭირდება ვიღაცასთან ერთად გაერთიანება მე მე გააჩნია როგორი ოცნება აშე როგორი ხარ ანუ რამდენად მონახავთ ერთმანეთს საერთო ენას ან სხვა პარტიებთან რამდენად მონახავთ საერთო ენას ეს მე უკვე ამას გააჩნია ამიტომ არჩევნების შემდეგ რა იქნება ეს ძალიან რთული ამ პროცესს როცა თქვენ ახლა განაცხადეთ რომ გადიხართ და ფაქტ ოცნება მას თქვა რომ მარტო გადის და გამოდის რომ იშლება კოალიცია არა არის შლება ჯერჯერობით და შლილი არ არის ანუ ჯერ სანამ არჩევნები არ მოსულა ხა წან საჩუნ და ეს იქნება რა თქმა უნდა კი ბატონო ბევრი შეხვდა დადებითად იმით რომ ევროპული კოალიცია იქნება რომ ესე იქნება რომ მეორე პარლამენტში ერთიანდებიან კოალიციებიო მაგრამ საბოლოო ჩვენ შეიძლება მივიღოთ არა ევროპული კოალიცია არამედ ისევ ერთპარტიული მართვა მე ძალიან ეჭვმეპარება ქართულ ოცნებას კონდეს საშუალება ნებათ მაჟორიტარებით არაფერი დაგვიწყებია მაჟორიტარებითაც კონდეს იმის საშუალება რომ მარტო შეძლოს არ ამგონია რა ვიცი ჯერჯერობით დღევანდელი კვლევებით ეს ცოტა პრობლემატური ჩანს მე არ ვიცი რა წინ 6 თვეა 6 თვე ერთ შეხედვით ცოტა ყოველ შემთხვევაში რაღაცა რევოლუციური ცვლილებებისთვის ნამდვილად ცოტა არის მაგრამ საკმაოდ დიდი დროა იმისთვის რომ რაღაც სერიოზული კამპანია წავიდეს და დავინახოთ თქვა იგივე ოცნება როგორ კამპანიას ატარებს იგივე ჩვენი საკითხი ხო ოცნება ოფიციალურად გამოცხადდება წინასაარჩევნო კამპანია მაშინ ხომ არ დაიწყებს და ხვალიდან უკვე დაიწყებს რა თქმა უნდა ანუ უკვე გამოუვა თქვენ მინისტრებს ოპონირება და ჩვენ არ ვაპირებთ რომ თავრობაში შეხვნათ ამ ტიპის პრობლემები ჩვენ თავრობაში გვაქვს კონკრეტული მიმართულებები და ჩვენი პარტიიდან წარგზავნილი მინისტრები შეასრულებენ იმ მოვალეობას, რაც აკისრიათ თავრობაში და დარწმუნებულია შეასრულებენ ძალიან კარგად. რაც შეეხება პარლამენტში, იქ რა თქმა უნდა ცოტა სხვანაირი სიტუაცია იქნება და იქ მეტი ოპონირება იქნება ჩვენი მხრიდანაც, მეტი კონკურენცია იქნება და თუკი ადრეს ქონდა რაღაც კონკრეტულ საკითხებს, ეხა ასეთი კონკრეტული საკითხები, სადაც შეიძლება ჩვენი მოსაზრებები არ დაემთხვეს უმრავლესობისას, იქნება მეტი. ეს რა თქმა უნდა იქნება ასე. კი ბატონო, გასაგებია. გადალახვასთან დაკავშირებით ო, ნუ თავარი საყვადურო ეს იყო, რომ აი გვაჩვენონ რესპუბლიკელებმა თუ შეუძლიათ გადაახვა ბარიერის, თქვენ გაქვთ ამის იმედი? ჩვენ გვაქვს იმედი კი არა, თითქმის დარწმუნებული ვართ, რომ შეუძლებთ ამას და არ გადაახვა გადაახვა თუ ჩვენ გაძლევს ის ჩვენი შეხედულებები ის სიტუაცია და ჯერეთ ჩვენ კარგი ხნია გვაქვს კიდევ დრო იმისთვის, რომ სერიოზულად ვიმუშაოთ, კარგად დავგეგმოთ წინასაარჩევნო კამპანია და ჩავატაროთ ისეთი კამპანია, რომელიც საშუალებას მოგცემს სოლიდურად ვიყოთ წარმოდგენილი მომავალ პარლამენტში. ჩვენ ამის იმედი რა თქმა უნდა გვაქვს და წმენაც გვაქვს რომ ეს ასეც იქნება. 2008 წელსაც ჰქონდათ, მაგრამ მაშინ პარლამენტი არ დარჩა. 2008 წელს სხვა მომენტი, ო რამდენიმე სხვადასხვა ეს მაშინ მე არ თვლი რომ გაყალბება არისო, ანუ ჩვენ რაღაცა თვლი რომ მაინც დაგვაკლეს ხო მაჭავარია თვლია და თქო. როგორი ჯამის რო ჩვენ ეს არ ყალბებოდა არჩევნებში. სასწაული რაღაცა თქვა, ესე იგი დაახლოებით იგივე რამე თქვა, რომ აი რაღაც როგორ გითხრა, რომ ადრე არისო ზაფხული მაგალითად რო თქვა. აი რაღაც ეგეთი რამე თქვა, ნუ აღალბება არისო ჩვენ დროს, ახლა ნუ არ ვიცი ხა. ამაზე კომენტარი რთულია. არ თვლით რომ ასე ჩვენ თვლით რომ საკმაოდ მაშინ რაღაც ცოტა დაგჩაგრეს კიდეც. გარდა ამისა მაშინ იყო სპეციფიური მომენტები, მაშინ ოპოზიციაში ვიყავით და ძალიან ოპოზიციური რაღაც განხეთქილების მომენტი იყო. ანუ ჩვენ მოგვეწება რაღაცნაირად მოგალატიზიალიღი. კიდე იყო მესამე მომენტი, რომ შეკრეს უცებ სახელდახელოდ შეიქმნა ქრისტიან დემოკრატების პარტია, რომელიც მანამდე არ იყო და რაღაც სხვა იმა, ალბათ წაიღეს.
გარდა იმისა, რომ ხელისუფლების კეთილგანწ უბეც სარგებლობდნენ მაშინ, ალლაც აიღეს რაღაც ხმები ქრისტიან დემოკრატებმა, აი ამ შუაშისტურია მოგერ. გიორგი თარგამაძეს ჰქონდა მაშინ. გიორგი თარგამაძეს მაშინ სახელი პირველი რეიტინგი ჰქონდა და რაღაცა პროცენტი წაგვართვეს მათ. რაღაცა გაგვიყალბეს, რაღაცა წაიყო ქრისტიან დემოკრატებმა, რაღაცა ჩვენ შეგვეშალა. აი ესეთ სამი ვარიანტი იყო. სამი რაღაც დაემთხვა. ხა ჩვენ რაღაც გამოცდილება გარკვეული დაგროვილი გვაქვს. და ერთ-ერთი მინუსი მაშინ ჩვენი საჩერო კამპანიის ის იყო, რომ სწორედ არ გვყავდა არც გამოკვეთილი ლიდერი, არც გამოკვეთილი მესიჯი. ეხლა ამაზე ვიფიქრებ და შევეცდებით უფრო ცოტა სხვანაირი კამპანია ჩვენ. გამოკვეთილი ლიდერი იქნება უსუფაშვილი. ნახოთ, სამრავლოდ ალბათ ასე იქნება, მაგრამ ნახოთ. კი ბატონო, უბრალოდ აქ არის ერთი პრობლემა, რომ თქვენს მიმართ მაღალია ეს ზიზღის რეიტინგიც, ასე ვთქვათ. ანუ არიან ადამიანები, რომლებსაც რესპუბლიკელი უბრალოდ ეზიზღებათ. არა, არც ეს კვლევა ამას არ დასტურებს პედაპირო კითხოთ, ეს არის ტყუილი, რომელიც გავრცელებს ერთადად პოლიტიკურად ანგაჟირებული ნაწილი იმ კონკრეტული პოლიტიკური ძალების წარმომადგენლები, რომლებსაც ჩვენზე მეტი ფიცის რეიტინგი აქვს და მეწყვეთ, მაგალითად იგივე ბურჯანაძის პარტიის მეუღლებლობა უკლებლი ყველა კვლევით, ვისაც კი არ ჩაუტარებია დაწყებული ქართული ოცნებიდან. ბურჯანაძის ვერ გეტყვით თუ არა აქვს, ბურჯანაძის პარტიის მიმართ უარყოფითი რეიტინგი არის გაცილებით მეტი, ვიდრე რესპუბლიკური პარტია. რესპუბლიკური პარტია არ არის ლიდერი უარყოფით რეიტინგში, გაცილებით უარყოფით რეიტინგი აქვს ხლებსაც. ბევრი არის, იგივე ნაციონალურ მოძრაობას მაგალითად მიუღებლობა ძალიან მაღალი აქვს. არა, ბევრია ასეთი. არ არის ერთი და ორი და არ არის ჩვენი, ასე ვთქვათ, უარყოფითი რეიტინგი, ანუ ის ხალხი, რომელიც არავითარ შემთხვევაში არ მიიცებს არც იმ პოლიტიკურ ძალას, სადაც რესპუბლიკელები იქნებიან, ძალიან ცოტა. ვინმესთან თანამშრომლობას გამორიცხავს ინასაჩოთ, მაგალითად ალასანიას, ანუ ისინი ამბობენ თითქოს რომ მარტო გავალთ არჩევნებზე, მაგრამ დღესდღეობით ჩვენ ვემზადებით მარტო გასასვლელად. ეს ეს პროგრამა გვაქვს, ესა თქვა დღესდღეობით. კი ბატონო, და ჩვენ საუბრის ბოლოს მინდა თქვენი აზრი მოვისმინო ამ კადრების სკანდალთან დაკავშირებით. რა ხდება, თქვენ როგორ შეაფასებთ? ვისი ბრალია ეს ყველაფერი? ხელისუფლების ბრალია. ჩვენ ეს შევაფასეთ უკვე ერთხელ ჩვენ განცხადებაში და პირდაპირ თქვით, რომ არ ვიცი ჩვენ ვისი ბრალია და ვისი ვინაკეთებს ამას, მაგრამ ეს რო ხელისუფლების პასუხისგებლობა და სხვანაირად არ შეიძლება იყოს. ეს თქვით მაშინ ცალსახაც ჩემო ინტერნეტი როგორ გავაკონტროლო? არა, ეხლა ეს როგორ გააკონტროლო და რანაირად გააკონტროლო, როგორ წესი ასეთი კადრები და ასეთი ჩანაწერები, რომელიც კეთდებოდა როგორ წესი ეს ყველა შესაბამის სტრუქტურებში, ეხლა თუ ხელისუფლება ამას ვერ აკონტროლებს, ეს თემ სოფლიოში იქნება აღქმული, როგორც რაღაცა ხელისუფლება, რომელიც ნუ ვერ აბავს თავს რაღაცებს და სისუსტია, სახელმწიფოსთვისაც სისუსტია, ხელისუფლებისთვისაც სისუსტია, ჩამოიყვანოს უცხოელი, ესენი რა ვიცი მე, გამოძიებლები თუ და ჩართოს ყველა საქმეში და ანახოს ყველას რო ყველანაირად ცდილობენ რეალურად გამოძიებას, თორე ეს პირველ რიგში ხელისუფლებას მიაყენებს ჭრდილს. აუცილებლად მიაყენებს ხელისუფლებას ჭრდილს და სხვადასხვა ყველაზე ცუდი რაც არის, მე რასაც უყურებ. აი კადრების სულისკვეთება რაც იყო, რაც იქ კადრების ტიტრებში ეწერა. და რა მოწოდებებიც იქიდან მოდიოდა რა ამ კადრების ჩვენებით, რომ აი ასე ხდება, ასე ხდება. ნუ ძალიან ბევრი ხელისუფლების მონკრე ამას იმეორებს პრაქტიკულად. ვინ მაგალითად? რა ვიცი, ბევრი შეიძლება ითქვას, მასიურად იმეორებენ აბსოლუტურად იგივე აზრებს, რა აზრებს იმ ტიტრებში წერია. წავიდნენ როც ამბობენ. აი მაგალითად, აი წავიდნენ ვიღაცები, თუ თქვენზე კადრებია უნდა წახვიდეთ და რა. ამის არგუმენტი აქვთ ის, რომ თუ ადამიანს დაშანტაჟება შეიძლება ის აღიფათოა თანამდებობაზე. მე მგონი საზოგადოებას ძალიან კარგი პასუხი გასცა საზოგადოება და საზოგადოების რეაქცია იყო ისეთი, რომ ჩვენ არ გვაინტერესებს შინაარსი, არ გვაინტერესებს ის, რომ ჩვენ ნუ გასწავლით, მოკლედ შანტაჟისტებს უთხრეს, რომ თქვენ ნუ გასწავლით, ჩვენ ვიზე უნდა გაუბრაზდეთ რა, ჩვენ პირველ რიგში ბრაზდებით იმაზე, ვინც ამას აღწელებს და ვინც ამას აკეთებს. ამიტომ არ იმუშავა შეიძლება ითქვას ამ კადრებმა, რა თქმა უნდა ეს თავისთავად იყო უაღრეს ადამიანის ზენისაქციელი, მაგრამ ის ეფექტი არ ქონია. ის ეფექტი არ ქონდა, ანუ არ ამხედრდა საზოგადოება ბიზარმართულად იმ ადამიანების წინააღმდეგ, ვის წინააღმდეგაც ეთქვა ამ ვიდეოების ავტორების ჩანაფიქრით უნდა ამხედრებული იყვნენ და პირიქით აი ვიდეოების გამავრცელებლების წინააღმდეგ წავიდა რის სხვა და არ გამოურიცხა რომ საერთოდ შეწყდეს, იმიტომ რომ აშკარად ეს არ მუშაობს ისე როგორც დღესაც ამბობენ რომ ვიღაცებს მიუვიდათ. არ ვიცი, იცი მე არ მარ დარწმუნებული რომ მართლა მიუვიდათ, იმიტომ რომ ზოგჯერ შეიძლება რაღაც ვირუსები მისდით და გონია უკვე ზელანდება რომ ეს კადრებია, იმიტომ რომ რაღაც ერთხელ გავრცელდა, უჯერ გავრცელდა, თუმცა თუ მიუვიდათ და თუ ეს მართლა იყო და მიუვიდათ, თუ ესეც კიდე მეტყველებს იმაზე რომ ამ ხალხმა არ გამჟღავნებულა არაფერი, არც ვიცით რა კადრებია, პირდაპირ წავიდნენ პროკურატურას დაელაპარაკნენ. ესეც უკვე თავისთავად მეტყველებს მაღალ მოქალაქეობრივ შეკრებაზე ამ ადამიანებს. კი ბატონო, დიდი მადლობა განაცხადების სტუმრობისთვის. დავით ზურაბიშვილი იყო ჩვენი სტუმარი, რესპუბლიკური პარტიის ერთ-ერთი ლიდერი. დაგველოდეთ რეკლამის შემდეგ ჩვენ გავაგრძელებთ ამ თემებზე საუბარს.